მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ ეხლა, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და იყოთ სრულუფლებიანი წევრი და გამომწერი, ასე ვთქვათ, ჩვენი ტაროს არხის. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. მომგებიანი ნაბიჯები. თქვენი მიდგომა კონკრეტული სიტუაციის ან კონკრეტული ადამიანის მიმართ. საინტერესოა, ხო, ესე იგი, რამდენად სწორ ნაბიჯებს დგამთ თქვენ? რამდენად სწორი მიდგომები გაქვთ თქვენ ან კონკრეტული ადამიანის ან კონკრეტული სიტუაციის მიმართ? ესე იგი, რამდენად როგორი მომგებიანი ნაბიჯები, რამდენად სწორ ნაბიჯებს დგამთ თქვენ კონკრეტული ადამიანების ან კონკრეტული სიტუაციის მიმართ? აბა ვნახოთ, რამდენად მომგებიანია თქვენთვის ეს ნაბიჯები. უნდა ღირდეს, ხო, ნაბიჯების გადადგმა, ურთიერთობა, ან რაღაცა მოქმედებების გატარება, რაღაც სიტუაციაში ადამიანის მიმართ. აბა საინტერესოა, როგორ ხედავს ამას ოშოძენ ტარო? რამდენად მართებულია, რამდენად სწორად იქცევით? რამდენად სწორად იქცევით? ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ტაროს, ოშოძენ ტაროს თქვენთვის. პირველი ვარიანტისთვის ორ ვარიანტად გაიშლება ტარო, ორ ვარიანტად. პრემიერა შედგება დღეს თბილისის დროით 17 საათზე და 00 წუთზე. პირველი ვარიანტისთვის, ესე იგი, თქვენი ნაბიჯები. რამდენად მომგებიანია ეს ნაბიჯები აი ამ სიტუაციაში, ან ამ ადამიანთან მიმართებაში? ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ, რა ხდება, რა სიტუაცია ეს. თქვენი ფიქრი, აი ძალიან ღრმა ფიქრებში ხართ, სულ გამუდმებით ამაზე ფიქრობთ, თუ როგორ წამოიყვანოთ ეს სიტუაცია თქვენს, თქვენს ინტერესებზე. ამისთვის ხარჯავთ უზარმაზარ ენერგიას, უზარმაზარ ენერგიას. ინტერესი თქვენი არის დიდი და ამბიციაც არის დიდი. იცით რა არის, მინდა გითხრათ, ეხლა არ გეწყინოთ, მაგრამ თქვენი არ არის ეს სიტუაცია, გესმით? თქვენ გიწევთ რაღაც დიდი ძალისხმევა, რომ აი თქვენკენ წამოიყვანოთ, თქვენკენ მოიზიდოთ, მაგრამ არ არის ეს თქვენი, გესმით? თქვენ არ გეკუთვნით ეს. ეს რაღაცა სიტუაცია, რისთვისაც იბრძვით, რაც გაქვთ ჩაფიქრებული მიზნად, რო იტყვიან. აბა ვნახოთ ეხლა, რომ რამდენად მოსწონს ოშოძენ ტაროს. ეხლა მე იცით რა არის, ამ შეკითხვებს ვსვავ ძალიან სპონტანურად, რასაც მიჩვენებს სიტუაცია, აი იმის მიხედვით, რას შეკითხვებიც მომდის თავში, რომ აი ესე იგი განვავრცო ინფორმაცია და ჩავუღრმავდე, გესმით, რაღაც ერმეებში შევიდე. ესე იგი, ერთი წამით სანთელი მიქრება. ტაროს უხდება სანთელი. და ამიტომ უნდა ავანტოთ, გარდა ამისა, თუ თქვათ რამე ნეგატიური ინფორმაცია მოდის, რომ არ დაბინძურდეს ჩემი ბიოველი, ენერგოინფორმაციული ველი, ამისათვის აუცილებელია სანთელი იყოს ანთებული, რამდენადაც ცეცხლის ალი შესანიშნავად ასუფთავებს ბიოველს ნეგატიური
ენერგიებისაგან, ეს რომ იცოდეთ, ხშირად ვამბობ ამას. Და ნეგატიური ძალებისაგან. Ესე იგი, მე მაინტერესებს ახლა ამ სიტუაციაში, როგორ მოსწონს ახლა ოშოძენ ტაროს აი ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ. თქვენი ნაბიჯები, აბა ვნახოთ. რა ძალის ხმევას იჩენთ, ჩემო კარგო? აი პირდაპირ თავის გადარჩენაზე ფიქრობთ თქვენ, მარტოობას განიცდით, იბრძვით, რომ აღარ იყოთ მარტო, რაღაცა გაიუმჯობესოთ თქვენ ცხოვრებაში. ამისი დიდი სურვილი გაქვთ, აი პირდაპირ ასხივებთ. ასხივებთ, რომ რაღაცას მიაღწიოთ, მაგრამ აი ამ სურვილის ასრულებაში ძალიან იფიტებით, იცით? თქვენ უფრო დიდ ენერგიას ხარჯავთ აი რაღაცა მიზნის მიღწევისთვის, ვიდრე ეს საჭიროა თქვენთვის. არ არის ეს თქვენთვის საჭირო, დამიჯერეთ მე თქვენ, ეს სიტუაცია თქვენთვის არ არის. ეს არის სხვა სიტუაცია. სხვის შემთხვევაში არ ვიცი, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ეს არ არის თქვენი. არადა ამბიცია გაწუხებთ. ამბიციას როგორ ხედავს? შემდეგი შეკითხვა, ასეთი შეკითხვა გამიჩნდა. ამბიცია გამოჩნდა სიტუაცია, რაზედაც თქვენ ასე ხელავთ. აი, ჩემო კარგო, პირადი ურთიერთობა. პირად ურთიერთობაზე ხელავთ ჩვენ ესა თქვენ, ჩემო კარგო, და თქვენი ფიქრი და თქვენი აი ძალისხმევა არის უკვე ახლა. მე ვხედავ, რომ თქვენ იბრძვით პიროვნებისთვის, რომელიც თქვენი ბედი არ არის, ასე ვთქვათ. ეს სიტუაცია გავს უფრო რაღაცა თქვენს განსაცდელს, რომელიც სამყარო მოგივლინათ, რომ რაღაცას მიხდეთ, რაღაცა განიცადოთ, რაღაცა დაფიქრდეთ, ხომ? დაფიქრდეთ. აშკარად თქვენი არჩევანი არის არასწორი. თქვენი არჩევანი არასწორია და თქვენ ამას ამჩნევთ. ამას ყველაფერს ამჩნევთ და ახლა იბრძვით, რომ რაღაცნაირად თქვენკენ გადმოზიდოთ და გადმოქაჩოთ ეს სიტუაცია, ასე არ არის. დგას მესამე პიროვნება თქვენ შორის, რომლისკენაც უფრო გადახრილია ეს პიროვნება, ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. მოდი ვნახოთ ახლა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ნუ თავიდან იყო რაღაცა გრძნობები, ნამდვილად იყო, მაგრამ შემდეგ რაღაც გადაიხარა სხვისკენ. Ну, ეხა თქვენ არც პირველი ხართ და არც ბოლო. ხდება ეს არის ცხოვრება. მოდი ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები აი ვიღაცის მიმართ. მინდა გითხრათ, რომ იმ ვიღაცის მიმართ, რაც აქვს ეს გრძნობები, ხომ? ეს არის არაპერსპექტიული მისთვის. ეს პიროვნება თქვენ დაკარგავთ და იმასაც დაკარგავთ ძალიან ახლო მომავალში. ეს ურთიერთობა მისთვის იქნება ძალიან მტკივნეული, სულის ტკივილზე მაქვს საუბარი. და ეს ურთიერთობა მას მოუტანს დიდ ტანჯვას. შეიძლება ითქვას, რომ და შეიძლება ეხა თქვენს თქვათ, რომ აი როგორც მე მტანჯავს, ისე დაიტანჯოს ისიც. კი ბატონო, შეიძლება უარესადაც დაიტანჯოს. იმიტომ რომ მან გამოიყენა თქვენი გრძნობები, მან გამოგიყენათ თქვენ, მაგრამ ის ბედნიერი არ არის სხვასთანაც, გესმით? სხვასთანაც არ არის ბედნიერი, აი ნახეთ. ამოვიდა მასთან, აი ეს კოშკი. მე მგონი კოშკი იცით თქვენ რაც არის. ეს არის რღვევა, ეს არის ნგრევა, ეს არის დაშლა, შეწყვეტა რაღაცა ურთიერთობის, რაღაცა სიტუაციის, ძალიან მტკივნეული, ხო? ძალიან მტკივნეული რღვევა. მაგრამ ამავე დროს აი ამ რღვევით და აი ამ როიტყვიან ცუდი საქციელით, ხო, ჯერ მარტო თქვენაც გაგიკეთათ და ეტყობა მასაც გაუკეთებს ანალოგიურს, ხო? აი ამ ცუდი საქციელებით ეს ადამიანი ისჯება, გესმით? სამყაროდან მოდის მასზე რაღაცა ესეთი დამსჯელი ენერგიები და ის ძალიან მიხვდება სხვადასხვა თავის საქციელს, მიხვდება, შეიძლება თქვენთანაც მოვიდეს. მოდით ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები რამდენად ჩანს თქვენთან, მოსული, აბა ვნახოთ. აი ამ გამოვიდა გამოცდილების მიღება, ის მწარე გამოცდილებას ღებულობს, შემოკარგო და უფიქრდება აი ამ ყველაფერს. მაგრამ რა არის იცით? გიღერთ ამ პიროვნების დაბრუნება? შეიძლება ახლა თქვენ მიპასუხოთ კი
ოღონდაც დაიბრუნოთ, ხო? მაგრამ შეიძლება იყოს ძალიან გულნადგენი და შეიძლება არც გინდოდეთ, ხო ესეა? მოდით ვნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების, გაგრძელების, აღდგენის, ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების, აღდგენის. თქვენ ნელ-ნელა ამ სიტუაციას რო იყვენ გადახარჩართ, მოინელებთ. აი ნახეთ, გადახარშვა ჩანს აქ ფიქრების თქვენი, უხმობთ სიმშვიდეს, სიმშვიდეს პოულობთ თქვენს თავთან, ძალიან კარგი. და ვნახოთ აბა ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენთან მიმართებაში. ამ პიროვნების ეს პიროვნება ეცდება რომ თქვენთან დაბრუნდეს. ეს პიროვნება ეცდება რომ თქვენთან აღადგინოს ისევ ურთიერთობა. აბა ვნახოთ ახლა რამდენად მიიღებთ ამას ამ პიროვნებას თქვენ. თქვენი ერთად ისევ შეხვედრის პერსპექტივა და ერთად ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ბა თუ არის. არა. არ არის. თქვენ აღარ აძლევთ ამ პიროვნებას ურთიერთობის გაგრძელების უფლებას, საშუალებას, რამდენადაც მან ეს ურთიერთობა ძალიან გააფუჭა. მოდით აქედან დავიწყოთ. ძალიან გააფუჭა და თქვენ აღარ გინდათ რომ წახვიდეთ იგივე წრეზე. და ამიტომ მოდით ვნახოთ ახლა თქვენ ამ პიროვნებას რას უპირებთ. თქვენ ამ პიროვნებას რას უპირებთ? აბა ვნახოთ. რას უპირებთ? კი ბატონო, გაუგებთ ყველანაირად, მაგრამ არც ხებულობთ. გაუგებთ, მაგრამ არც მიიღებთ. გაუშვებთ ამას თქვენი ცხოვრებიდან, შეიძლება უკვე მუშაობთ კიდევაც აი ამაზე, რომ ის გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, თავის გზაზე. ხო, ეხლა ის რაბეთს ეწევა და რას იცავს, ეს უკვე თქვენი საქმე აღარ არის. მოდით ეხლა ძალიან მოკლედ, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა, შევეკითხოთ აი ამ ურთიერთობის მერე. ამ ურთიერთობის მერე როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს? ბოშოძე ტარო. შეიძლება ითქვას, რომ აი მართლაც კარგი ინფორმაცია მოვიდა, რომ აი ამ ყველაფერს თქვენ დროთა განმავლობაში ყველაფერს კარგად გადახარშავთ. შეიძლება ითქვას, მივიწყებასაც მიეცემა, რამდენადაც დრო მკურნალია ადამიანს აქვს. ეს უნიკალური ჩვევა. ჩვევა და თვისება, რომ დროთა განმავლობაში დავიწყება არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი დარდი, ეს ფიქრები ნელდება, გესმით? აი რაღაცა ის მუხტი იკარგება. თუმცა რა თქმა უნდა, ის ტკივილი ილექება ქვეცნობიერში და ჩვენს გულებში. ხო, რაღაცა პერიოდის მერე თქვენ ასე ვთქვათ, გაცოცხლდებით, მოცოცხლდებით, რაღაცა ცხოვრების იმედი მოგეცემათ და აი ნახეთ, აბა ვნახოთ ახლა ამას რისი თქმა უნდა, აი ამ არკანს, იმიტომ რომ თქვენი ენერგეტიკა ჩანს ძალიან დიდი. რაღაცა ისეთი თითქოს ახალს იწყებთ, გესმით? ახალი, ახალი რაღაცა შემოდის, აი ნახეთ. რაღაცა ზეიმის ტოლფასი, რაღაცა სიტუაცია შემოდის თქვენ ცხოვრებაში. მოდით ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს სულიერი ზეიმი. რასთან არის დაკავშირებული ეს სულიერი ზეიმი? ეს არის, რო ვიტყვი, ხელმეორედ თქვენი აი დაბადება, გამოღვიძება ამ სიტუაციიდან, გესმით? ამ სიტუაციიდან. აი ნახეთ, ესეთი არგანი ამოვიდა. და აბა ვნახოთ, სასიხარულო რამე თუ ჩანს პირად საკითხებში თქვენთვის. აი ნახეთ. თქვენ კენ არის შემოკარგო სამყარო? თქვენ კენ დგას, გიმაგრებთ ზურგს, გიმაგრებთ ნებისყოფას, სულიერებას, გაძლევთ სიბრძნეს, ჭკუას, გონებას. რაღაცა პერიოდი ალბათ მოგეწევთ ესე მარტო ყოფნა, რაღაცა პერიოდი, მაგრამ სამყარო გიმზადებთ ბედნიერებას. აი ნახეთ, ვარსკვლავებია და მოიჩქარეს თქვენკენ ბედნიერება. აი შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ეს არკანი. ეს არის ერთგვარი პროგრამა. მოდით ამასთან ერთად კიდევ მოგცემთ, მე ამოვარჩევ ახლა. აი ამას ამოვარჩევ მაგალითად. აი ნახეთ, ბედნიერება მოიჩქარეს თქვენკენ აშკარად. დასკრინეთ, შეინახეთ ეს ინფორმაცია, როგორც პროგრამა, იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. თქვენ იმსახურებთ ამას. ხო, აი ასეთი იყო პირველი ვარიანტისთვის. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის, რა ინფორმაცია აქვს ოშოძენ ტაროს
და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. მომგებიანი ნაბიჯები, თქვენი მიდგომა კონკრეტული სიტუაციის ან კონკრეტული ადამიანის მიმართ. მინდა გითხრათ, რომ მალე გვექნება ახალი დასტა ზელანდიის, ეს ხვარი ოშოდენტარო, ხო? ეს არის ზელანდი, ცნობილი ეზოთერიკოსის, აი ესეთი გამონათქვამების და აზრების მიხედვით შედგენილი დასტა, ძალიან ძალიან მაგარი დასტაა და ჩამომება ეს დასტა თებერვალში ველოდები. ისე რომ ისულის მოთხმით როიყვენ, აი ეს ისული მაგ როდის ჩამოვა და როდის მოგაწოდებთ აი ამ დასტით საჯარო გაშლებს. ეს იქნება მართლაც, არ ვიცი, სასწაული ალბათ. აი ოშოძენ ტარო ხომ არის ძალიან კარგი, ხო? და ისიც არანაკლები. ისიც არანაკლები. ძალიან გავს ერთმანეთს ოშოძენ ტარო და ზელანდის დასტა. ხო, მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი, მომგებიანი ნაბიჯები, თქვენი მიდგომა კონკრეტული სიტუაციის ან ადამიანის მიმართ. მეორე ვარიანტი, აბა ვნახოთ. მომგებიანი ნაბიჯები. როგორ ხედავს ამ სიტუაციას, ჯერ ვნახოთ. ამ სიტუაციას როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის? ძალიან ბევრს უნდა ოშოძენტარო და ამოიყიდა, სრულად ამოიყიდა, რაც დაიბეჭდა ეს პირველი პარტია ქართულენოვანი. ამოიყიდა სრულად. სადღაც აქა-იქ არის შემორჩენილი საქართველოს რაღაც სხვადასხვა რეგიონებში, ზოგი კახეთში, ზოგი იმერეთში, რაღაცა ესე და თორე თბილისში საერთოდ აღარ არის. ხო, ესე იგი მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი არის ესეთი, როგორ ხედავს თქვენს მიდგომას მომგებიანი ნაბიჯები. აქ ჩანს აი ესეთი სიტუაცია, მეორე ვარიანტისთვისაც აი ესეთი. თქვენი ფიქრები ჩანს, რომ როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, რაღაცის გაშვებას აპირებთ თქვენი ცხოვრებიდან, რაღაცის მოშორებას აპირებთ თქვენი ცხოვრებიდან. გესმით, აი ძალიან ისე მშვიდობიანად, სანამ გახმაურდება. რაღაც აი ამ სიტუაციის გახმაურება არ გინდათ, რაღაც ისე გინდათ, რომ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. თუმცა დიდი ენერგეტიკა ტრიალებს აი ამ რაღაცაში, აი ამ სიტუაციაში. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავს ახლა, რა არის ეს, რა სიტუაცია? რა სიტუაცია? აქაც ამოვიდა ამ სიტუაციაზე ეს ამ სიტუაციის თემა. მე მგონი ხედავთ თქვენ ორი ადამიანი. ორი ადამიანის გრძნობები, რომანტიული ურთიერთობა, რომანტიული გრძნობები. სადაც უფრო ჭარბობს ხორციელი, ხორციელი, აი ესეთი სიამოვნება, გესმით, აი ესეთი ინტიმი. ვიდრე მენტალური სფერო. აქ უფრო ჭარბობს აი ესეთი ხორციელი სურვილები. შემდეგ თქვენ აცნობიერებთ ამ ყველაფერს, რომ ესე იგი რაღაცნაირად გინდათ თქვენ გასვლა ამ ურთიერთობიდან. რატო გინდათ თქვენ ამ ურთიერთობიდან გასვლა და თითქოს აი წყურიათ, რომ იყოთ ამ ურთიერთობიდან რაღაცა შორს, იმიტომ რომ დაიღალეთ? იმიტომ რომ დაიღალეთ? აბა ვნახოთ. ვნახოთ, აბა აი აქ თქვენი ფიქრები, რასთან არის დაკავშირებული თქვენი ფიქრები? თქვენი ფიქრები, ეს ურთიერთობა ერთის მხრივ დიდი ბედნიერების მომტანია თქვენთვის, მაგრამ ბევრი კითხვის ნიშნებია. რატომ გინდათ გასვლა ამ ურთიერთობიდან? აბა ვნახოთ. რატომ გინდათ გასვლა ამ ურთიერთობიდან? არ გინდათ ხალხის ყმაში ჩავარდეთ, ხო? არ გინდათ ხალხის ყმაში ჩავარდეთ. რას ვიზავთ? საზოგადოებას ბევრი ადამიანის ცხოვრება დაუნგრევია. ბევრი ადამიანის, მინდა გითხრათ, ხალხის ჭორებს, ხალხის მითქმა-მოთქმას. ოღონდაც იმან ეს არ თქვას, ოღონდაც არ დამინახოს და ვაიმე, იმან არ დამინახოს, ამან არ დამინახოს, იმან რამე არ თქვას, ამან რამე არ თქვას და ამ დროს ამასობაში ინგრევა ჩვენი პირადი ცხოვრებაც, მიდის წლები და ბოლოს რჩებით მარტო შვილის და ძირის გარეშე. აი ეს არის ჩვენი ცხოვრება, მეტი არაფერი. თქვენ ხალხის გამო
გინდათ რომ დაარღვიოთ ეს ურთიერთობა ჩემო კარგო. აქ წინა პლანზე იწევს რაღაცა მორალურობა, მორალი, ასე ვთქვათ, იმის გამო, რომ ვიღაცამ რამე არ თქვას თქვენს, თქვენ ანგრევთ თქვენს პირად ცხოვრებას. მოდით ვნახოთ, როგორ მოსწონს ოშოძინტაროს თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. აი ნახეთ. თქვენ გადადებული გაქვთ თქვენი თავი, რომ თქვენ აი ამ საზოგადოების ინტერესების და გამო ოდაც ვიღაცამ არ თქვას. იტანჯებით თქვენ. ფაქტურად თქვენ თავს წირავთ, თქვენს ცხოვრებას, თქვენ პირად საკითხებს წირავთ საზოგადოების აზრებს. ამ დროს ჩემო კარგო, მინდა გითხრათ, რომ ყველას თავისი თავი გასჭირებია. კი, რაღაცა მომენტში შეიძლება დაგვჯიჯგნონ, იჭორავონ, მიგვაგდონ, მოგვაგდონ, გაგვლანძღონ და გავფთათხონ. მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგეს, ყველას აქვს თავისი ცხოვრება და რაღაცა პერიოდის მერე ყველას ვავიწყდებით. ეს არის. ყველას ვავიწყდებით, იმიტომ რომ ეს არის ცხოვრება. მათაც აქვთ ხო რაღაცა ნეგატივი ცხოვრებაში, კარგი ცხოვრებაში და ეს ავიწყდებათ ახლა ეს ჩვენი ამბები. სულ ჩვენ ხომ არ ილაპარაკებენ, აი ეს გახსოვდეთ, რომ გადალახავთ გესმით აი ამ ჭორაობის რაღაცა პერიოდს და მერე ისევ შეგრჩებათ ახლა თქვენ აი ეს კარგი ურთიერთობა. ნუ დაანგრევთ ამ ურთიერთობას ჩემო კარგო, თქვენი ჯანმრთელობის და ნერვების ფასად. აქ თქვენი ჯანმრთელობა ჩანს, კიდევ რაღაცა პრობლემა ჩანს, აი ამასთან დაკავშირებითო თქვენი ჯანმრთელობა ეწირება ამ ამბავს, იცით? თქვენი ჯანმრთელობა. მოდით ახლა მე მაინტერესებს თქვენ, ვინაიდან ამდენი მითქმა მოთქმა ჩანს ამის შეგჭამოთ, აი ვიღაც ოჯახის წევრებმა თუ ვიღაცებმა თქვენ, რომელმაც მოისურვეთ რაღაც აი ესეთი რაღაცა თამამი ნაბიჯები გადადგით, ხო? მოდით ვნახოთ, აბა რამდენად თქვენია აი ეს ურთიერთობა. აი ესე დავსვათ, მოდით ეს შეკითხვა. რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა? რამდენად თქვენია? რატომ გონიათ, რომ ეს თქვენი არ არის? ძალიან ისე გრძნობთ თქვენ თავს, როგორც ბავშვი აი რაღაცა გისოსებს მიღმა. რატომ გონიათ, რომ ეს არ არის? გისოსებს იქით კი, აი ვთქვათ, რომ გაბედოთ, ხო? და რომ გადადგათ ნაბიჯი, ხო? აი თქვენს წინ არის, თქვენზეა დამოკიდებული ეს თქვენი ბედნიერება. თქვენზე, სხვაზე, არავისზე. მაგრამ თქვენი მორალი, თქვენი აი ეს დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ, რომ იმან არაფერი არ თქოს, ამან არ დამინახოს, აი ამის გამო თქვენ ხართ ჩაკეტილი გისოსებს მიღმა. თქვენი თავი დატანჯული ამ ფიქრებში. გესმით? და თქვენ გინდათ, რომ აი რაღაც ამ ყველაფრისგან რაღაცა იყოთ იზოლირებული, იზოლაციაში გინდათ, რომ თქვენი თავი მოიქციოთ, გესმით? არაფერი არ გამოგივათ, მინდა გითხრათ. შეიძლება თქვენი თავი მოიქციოთ იზოლაციაში და ჩაიკეტოთ, მაგრამ სადამდე მიგიყვანთ ეს? თქვათ ამ სიტუაციას გაიქცევით და უშოთ ამ სიტუაციას, მაგრამ თქვენს ორგანიზმს ხო უნდა სიყვარული, სითბო, მამაკაცის თანადგომა, მამაკაცის ალერსი ხო უნდა? ასევე ვსაუბრობ, ესე იგი შეიძლება ეს იყოს მამაკაცისთვისაც ეს გაშლა. აი ეს ხო, ეს ინფორმაცია მამაკაცებს იგივეს ვიტყოდი. თქვენ ხომ გინდათ იმ ქალის ალერსი, იმ ქალის სითბო და სიყვარული ხო გინდათ? ინფორმაცია ეხება როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს. და ამიტომ იცით რა არის? იმისათვის რომ არ დაიავადოთ თავი და აქ ჩანს უკვე ამისი ნიშნები, ენდოკრინული სისტემის მოშლა, კერძოდ ჩიყვის პრობლემა. მოდით ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. ახალი ხედვა ჩანს, ახალი ხედვა. თქვენ რაღაცას დაინახავთ, რაღაცას ახლებურად. იმედია, რომ თქვენ გაიაზრებთ ახლა რაც მიგითხარით და აი ამის მერე მოხდება ეს ახალი ხედვა. ახალი ხედვა, რომლის მიხედვითაც თქვენ თავს მისცემთ უფლებას, რომ ფრთები შეისხათ. თქვენ გაქვთ უფლება, რომ ბედნიერი იყოთ. გაქვთ უფლება, ყველას გაქვს უფლება, რომ ვიყოთ ბედნიერები. არავის არ აქვს უფლება, რომ შეგვიშალოს ხელი ამ ბედნიერებაში. არავის. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თუნდაც არ ქონდეს ამ ურთიერთობას გაგრძელების პერსპექტივა, აი ჩემო კარგო, მოდის ასეთი რაღაცა.
თქვენს ხელშია თქვენი ბედნიერება, მინდა გითხრათ. ამოდის ასეთი კარტები. აი ეს სამი მნიშვნელობის კარტი, დასკრინით შეინახეთ. თქვენ გაქვთ ბედნიერების უფლება. აი ამ ორგანებმა და იმუშაოს ამ როგორც პროგრამა თქვენთან მიმართებაში. მოდი და ისე გავაკეთოთ. აი ნახეთ. ბედნიერებაში შესვლა, ასე ვთქვათ. ეს არის ჰარმონია, ახალი ხედვა და ზეიმი, ხო? სულიერი ზეიმი. აი ეს არის თქვენი პროგრამა, თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის, ვიზედაც რეზონირდა ახლა რაც ვილაპარაკე. თქვენია ეს პროგრამა, შეინახეთ, რომ იმუშაოს ამ პროგრამა. თქვენთან მიმართებაში, თქვენს პირად ცხოვრებაში. თუნდაც ეს ურთიერთობა ბოლომდე არ გაგრძელდეს, დაუშვათ ოჯახის შექმნა და რაღაცა, თქვენი ბედნიერებისთვის, თუ თქვენ ბედნიერად გრძნობთ თავს, რამდენი ხანიც იქნებით, იყავით. ნუ დაიძგუნავთ თავს, ვიღაცა ჭორიკანა ადამიანების გამო, ხო? ნუ დაიძგუნავთ თავს. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ეს ორი ვარიანტი, ასე გამოიყურება. ეს გაშლა, აი ნახეთ, ესეთი სილამაზეა. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშოძენ ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი სამოტივაციო. თქვენი ყოველი დაწკაპება, თქვენი ყოველი დალაიქება ვიდეოს ქვემოთ, ეს არის ჩემთვის დიდი მოტივაცია, რომ ძალიან ისეთი ენთუზიაზმით შევუდგე კიდევ და კიდევ ვიდეოების ჩაწერას და თქვენთვის მოწოდებას, აი ამ ინფორმაციების. ვიცაც პერსონალურად მოესურვება ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. იქ წერია ჩემი ტელეფონის ნომერიც და ისედაც შეგახსენებთ 599577343. 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ პერსონალურად თქვენთვის ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. აი კონკრეტულ შეკითხვებზე რა შეკითხვებიც გექნებათ. შეკითხვები უნდა იყოს კონკრეტული, რომ ასეთივე ინფორმაცია მიიღოთ ტაროდან. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.